გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში მნიშვნელოვანი თემების შესახებ მოგიყვებით ჩვენ მარიამ ტაკიძე და ივანე ბაკურაძე. გარდა სატელევიზიო ეთერისა შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ ასევე ინტერნეტ ეთერში ჰეშთეგის ოფიციალურ Facebook გვერდზე. თქვენი აქტიურობა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელი გადაცემის თემებს. ერთი კაცის პროტესტი, სახელმწიფო კლინიკების მნიშვნელობა, დასაქმებულთა უფლებები, შუახევის მუნიციპალიტეტის ახალგაზრდული ცხოვრება და რა თქმა უნდა პარლამენტში ოპოზიციის შესვლა არ შესვლის საკითხები იქნება ჩვენი ყურადღების ცენტრში. მას ასე დავიწყოთ პირველი თემით. მარტო კაცის პროტესტ შეეხება ჩვენი გადაცემის პირველი ჰეშთეგი 17 ივლისის შემდეგ. მან პროტესტის სხვადასხვა ფორმას მიმართა, ის აქტიურად ავრცელებს საკუთარ სათქმელს სოციალური ქსელის საშუალებითაც. ბათუმის საზღვაო აკადემიაში ბატონ ვაჟას გათავისუფლებას კანონიერად და სამართლიანად მიიჩნევენ. აღნიშნულ გადაწყვეტილებას ეთიკის კომისიის დასკვნაუდევს საფუძვლად, რომლის თანახმად ვაჟა ანანიძეს ბულინგში, შანტაჟსა და ფსიქოლოგიურ ტერორში დებენ ბრალს. საზღვაო აკადემიიდან ჩემი გაშვება მოხდა მიმდინარე წლის 17 ივლისის ბრძანებით. აკადემიურად მე ვიყავი ასოცირებული პროფესორი, ხოლო ადმინისტრაციულად სამეცნიერო საქმიანობის ხელმძღვანელი საზღვაო აკადემიის. ამას მოჰყვა სტუდენტების მხრიდან ძალიან ისეთი მძლავრი შემაშფოთებელი ტალღა. სტუდენტების საკმაოდ დიდი ნაწილი მოდიოდნენ ჩემთან საზღვაო აკადემიის ჭიშკრებთან და მეუბნებოდნენ, რომ წინა თაობის სტუდენტებიც და ახალი სტუდენტებიც გამოვალთ და დავდგებით თქვენთან ერთად. რაზეც მე მათ უთხარი ზრდილობიანი მამაშვილური უარი, ვინაიდან მე არ მსურდა, რომ რეპრესია რაღაც დონეზე მათაც შეხებოდათ. იყო ასეთი შემთხვევები, როცა სტუდენტებს ინდივიდუალურ დონეზე ურეკავდნენ და ეუბნებოდნენ, ნუ ულაიქებ ინტერნეტში მის აქტივობას. ასევე უშლიდნენ იქ მოსვლას და ჩემთან ერთად გასაუბრებას. ასეთი შემთხვევებიც იყო. იგივე სიტუაცია იყო თანამშრომლებთან დაკავშირებით. ამიტომ ჩემი მიზანი არ იყო ის, რომ ვთქვათ, ვიღაცას კიდევ ჩემი ბედი გაეზიარებინა. მე ასეთ რაღაცას ვერ დაუშვებდი. საზღვაო აკადემიაში უამრავი პრობლემა არსებობს, როგორც ორგანიზაციული ხასიათის, ისე სამართლებრივი ხასიათის, ისე სამეცნიერო ხასიათის. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი ეს გახმოვანება აქ არსებული პრობლემების საბოლოო ჯამში აუცილებლად მოიტანს რაღაც შედეგს ცვლილებების დონეზე. აგვისტოს თვეში, ცოტა მანამდე, ივლისის 17-ში მოხდა, როგორც მოგახსენეთ, ჩემი გათავისუფლება საზღვაო აკადემიიდან. სრულიად სხვა თემები იყო წინა პლანზე, ვიდრე რეგიონიდან ერთი ლექტორის პრობლემა. მიუხედავად ამისა, მე მაინც ვთვლი, რომ დედაქალაქის მას მედიას უნდა გამოეჩინა უფრო მეტი ყურადღება იმისადმი, რასაც ქვია უმაღლესი განათლების სფეროში არსებული პრობლემები. ვიღაც მოსამართლეებზე, რომლებსაც დიპლომები არ აქვთ, როგორც შედეგზე კი არ უნდა იმსჯელონ და ილაპარაკონ. არამედ ვფიქრობ, რომ გარკვეულ წილად იმ პროცესებს უნდა მიაქციონ ყურადღება, რატომ დგება ასეთი შედეგი, როცა ქვეყანას ყავს მაღალ ინსტანციაში, სასამართლო სისტემაში დიპლომის არ მქონე პირები. მე არ ვაპირებ, რომ ვთქვათ, რითიმე საზოგადოებას ან ვინმეს ჩემი ეკონომიკური, მატერიალური მდგომარეობით თავი შევახსენო ან მით უფრო შევაცოდო, მაგრამ ხსენებად ამ სიტუაციაში უხელფასოდ ყოფნა ძალიან მძიმეა. ეს ყველაფერზე აისახება აბსოლუტურად. მაგრამ როგორღაც, არ ვიცი, აი როგორ გითხრათ, აი როგორ, მაგრამ ძალიან მძიმეა.
გათავისუფლებული ლექტორის ინტერესებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იცავს. ანა ბერძენიშვილი საქმის იმ დეტალებზე მოგიყვებათ, რომელიც უფლებადამცველის შეფასებით ყველაზე უფრო ბუნდოვანი, არასამართლიანი და უკანონო. ვაჟანანიძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მომართა მაისის თვეში სამართლებრივი დახმარების გაწევის მიზნით. საკითხი ეხებოდა საზღვაო აკადემიიდან მის მიმართ წარმოებულ დისციპლინურ საკითხებს და ჩვენ მივიჩნევთ, რომ სამართლებრივად ვაჟანანიძის მიმართ წარმოებული დისციპლინური წარმოება არის დაუსაბუთებელი, კანონთან შეუსაბამო და ბუნებრივია განთავისუფლებაც ამ კუთხით არის დაუსაბუთებელი და საარჩელი არის სასამართლოში, ბათუმის საქალაქო სასამართლოში განთავისუფლების ბრძანების ბათილად ცნობაზე, ზიანის ანაზღაურებაზე ხელფასის სახით და ბუნებრივია სამსახურში აღდგენას. ანუ ვაჟა ანანიძეს რამდენადაც ასე ვთქვათ, ალოგიკური არ უნდა იყოს, ედავებიან დაახლოებით 10 წლის წინ თითქოს და ჩადენილ გადაცდომას სტუდენტთან დაკავშირებით. ვაჟანანიძეს ედავებიან არაეთიკურ საქციელს და არაეთიკური საქციელი გამოიხატება მაგალითად იმაში, რომ სტუდენტს მიუთითა, რომ ესწავლა. გამოკვლევა და დისციპლინური წარმოება ჩატარებული აქვს საზღვაო აკადემიაში. დარაჩს ვაჟანანიძეს საზღვაო აკადემიამ არ მისცა 1 წლის ხელფასი. საუბარი არის 3120 ლარზე. ანუ ივლისის თვეში, როცა მოხდა მისი ივლისის თვეში უბრალოდ, როცა მოხდა მისი სამსახურიდან დათხოვნა, მას სამუშაო ანაზღაურება ხელფასის სახით მიღებული არ ჰქონდა წინა სემესტრების 2019-ის და 2020-ის. ჩვენ არაერთხელ მიმართეთ ამის თაობაზე საზღვაო აკადემიას, თუმცა მათი მხრიდან ჯერჯერობით რეაგირება არ არის და ბუნებრივია ესეც სასამართლოში იქნება განხილვის საგანი. რომ სასამართლო პრაქტიკა გვაჩვენებს, რომ ხშირ შემთხვევაში, როცა ჩვენ ვიგებთ სასამართლო დავებს და ხდება პირი სამსახურში აღდგენა, შემდგომში აღმოჩნდება, რომ ამ ადგილზე დასაქმებული არის სხვა პირი და შემდგომში იწყება თავიდან დავები და ეს არის ძალიან პრობლემური საკითხი. ამიტომ ჩვენ მიმართეთ ბათუმის საქალაქო სასამართლოს და მოვითხოვეთ, რომ საზღვაო აკადემიას არ დაენიშნა მუდმივ პოზიციაზე ვაჟანანიძის ადგილას სხვა პირი. ეს მოთხოვნა უზრუნველყოფის სახით დაგუკვანყოფილა ბათუმის საქალაქო სასამართლომ, თუმცა დღეს მდგომარეობით გასაჩივრებული აქვს ბათუმის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება საზღვაო აკადემიას და დავა გრძელდება ქუთაისის საპალაციო სასამართლოში. ჩემს მიმართ, როგორც ვაჟანანიძის წარმომადგენლის მიმართ, ხშირ შემთხვევაში იყო საჯარო მოხელეების და საჯარო ინსტიტუტების მხრიდან არაჯანსაღი ინტერესი ამ საქმის მიმართ, თუ რატომ ჩავერთეთ ამ საქმეში, რატომ ვიცოდით ვაჟანანიძეს, რომ ვაჟანანიძეს მიერ მითითებული ფაქტები იყო არასწორი, რომ ვაჟანანიძე მაინც გამტყუნდებოდა, რომ ვაჟანანიძე ებრძვის სახელმწიფოს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მოლოდინი არის გამარჯვების და სამართლიანობის აღდგენის და ეს გამომდინარეობს არა იმიტომ, რომ უბრალოდ ჩვენ ამის სურვილი გვაქვს და არა იმიტომ, რომ ვაჟანანიძე ამ ეტაპზე ჩვენი ბენეფიციარია, ამაზე საუბრობს თვითონ საქმის მასალები. ბუნებრივია საპასუხო კომენტარის გაკეთების შესაძლებლობა ჩვენ ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის პრეს სამსახურსაც შევთავაზეთ. ძალიან გსურდა, რომ აღნიშნული თემის შესახებ საზღვაო აკადემიის მართველობითი რგოლის რომელიმე პირს მაინც დაეფიქსირებინა პოზიცია, თუმცა მათ ამ შესაძლებლობის გამოყენებაზე უარი თქვეს. და პანდემიისა და შრომითი უფლებების შესახებ უნდა ვისაუბროთ. დიახ, გავაგრძელოთ სწორედ ამ თემით. გადაცემა: პანდემიის გავლენა ჩვენი ცხოვრების აბსოლუტურად ყველა სფეროს შეეხო. იქნება ეს ჯანდაცვა, განათლება, ეკონომიკა, ტრანსპორტი, კომუნიკაცია თუ სხვა. ამჯერად გსურს თქვენი ყურადღება დასაქმებული ან რიგ შემთხვევაში გათავისუფლებული ადამიანების შრომით უფლებებზე გავამახვილოთ. მოგიყვებით ყველაფერს იმის შესახებ, თუ რა მექანიზმებით შეგიძლიათ იბრძოლოთ სამსახურიდან უსამართლოდ გათავისუფლების შემთხვევაში. თამარ სურმავა საქართველოს პროფესიული კავშირების გაერთიანების იურისტი შემოგვიერთდება ახლა თემაზე სასაუბროდ. აღნიშნული გაერთიანების მხარდაჭერით არაერთმა გათავისუფლებულმა ადამიანმა შეძლო შრომითი ღირსების აღდგენა და ბრძოლაში გამარჯვება. ბოლო პერიოდში ასეთი წარმატებული შემთხვევები რუსთავის აზოტსა და საქართველოს ბანკთან შრომით დავებში გამოჩნდა. თამარი ამ კუთხით ერთ-ერთი აქტიური მებრძოლია და სასიამოვნოა, რომ სწორედ მისგან მივიღებთ სასარგებლო რჩევებს. თამარ, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თამარ, საღამო მშვიდობისა. პირველი საკითხი, რაზეც გვინდათ თქვენთან საუბრის დაწყება, ეს არის ზოგადი ვითარების მიმოხილვა, როგორც მარიამმა თავის შესალ სიტყვაში აღხსენა.
ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა სწორედ არის, რომ პანდემიის პროცესში ძალიან ბევრი ადამიანი დარჩა სამუშაოს და შესაბამისად შემოსავლის წყაროს გარეშე. ასევე ჩვენ ხედავთ სიტუაციებს, ეს იქნება Facebook გვერდზე თუ სხვა სივრცეში, ადამიანები წერენ იმის შესახებ, რომ მათ გაუორმაგდათ ზოგ შემთხვევაშიც კი საათ სამუშაო საათები, თუმცა ადანაზღაურება არ შეცვლა. ძალიან რთული ვითარება გვაქვს ამ მიმართულებით. თქვენ როგორც აი ამ საკითხზე მომუშავე ადამიანმა გვაინტერესებს თუ რა ვითარება ზოგადად ქვეყანაში და რა დგას ყველაზე მეტად, რა საკითხი დგას ყველაზე მწვავედ ამ მიმართულებით. კი ბატონო, მოგესალმებით. ერთხელ ამ თვალსაზრისით შრომით უფლებებთან დაკავშირებით უკვე 10 წლეულებია ძალიან მასიური დაღოებია საქართველოში. ეს პრობლემები ედგათ დასაქმებულებს მანამდეც, სანამ მოქმედებდა ეს ასე ვთქვათ ძველი ულტრალიბერალური შრომის კოდექსი და პრობლემები დღემდე შემორჩენილია, მაშინ როდესაც გარკვეული ცვლილებებია შეცვლილი შრომის კოდექსში და შემიძლია ვთქვა, რომ დასაქმებულთა მდგომარეობის გასაუმჯობესება საკლად გარკვეული ცვლილებები. სამსახურიდან უკანონო განთავისუფლებები ერთ-ერთი უმთავრესი პრობლემაა. მათ შორის პანდემიამდე და პანდემიის შემდეგაც შემიძლია ვთქვა, რომ მომართვიანობა ძალიან დიდით გაიზარდა და ძალიან ხშირად ხვდებით ადამიანებს და გვიკავშირდებიან ადამიანები, რომლებიც საუბრობენ მათ შორის პანდემიის შემდგომ პერიოდზე მასიურ განთავისუფლებებთან დაკავშირებით, ის რომ დარჩნენ უხელფასოდ, ის რომ მათ ადანაზღაურდებათ შვებულებაში ყოფნის პერიოდი, მათ შორის ბიულეტენზე ყოფნის პერიოდი და ეს პრობლემები დღემდე პრობლემად რჩება. შემიძლია ვთქვა, რომ ბოლო თვეების განმავლობაში ადამიანები, რომლებიც უსამსახუროდ დარჩნენ, მასიურად ბუნებრივია გვეკავშირდებიან, ადამიანები, რომლებიც თავს მიიჩნევენ უსამსახუროდ დარჩენილად, ის ადამიანებიც, რომლებიც პრაქტიკულად, ოფიციალურად შეიძლება გაფორმებული იყვნენ ჯერ კიდევ სამსახურში, როგორც დასაქმებულები, თუმცა იმის გამო, რომ მათ დააწერინეს უხელფასო შობულება, ან იმყოფებიან მათ შორის თვითიზოლაცია ან კარანტინის პირობებში, ისინი ვერ იღებენ შესაბამის ანაზღაურებას. დიახ, თამარა, ახალი რეალობაა, თქვენ როგორც აღნიშნეთ, მომართვიანობა იყო პანდემიამდეც და პანდემიის შემდეგაც ძალიან დიდი. სტატისტიკურად თუ შეგიძლიათ კონკრეტული სფერო, დასაქმების სფერო გამოყოთ, სადაც განსაკუთრებით აისახა, რომელზეც განსაკუთრებით აისახა პანდემია და ასევე ძალიან საინტერესოა თქვენ თვითიზოლაციის ფაქტორი ახსენეთ, აი დასაქმებულ თა უფლებების დაცვა პანდემიის პირობებში რა სახის სირთულეებთან თუ ბარიერებთან შეიძლება ასოცირდებოდეს? კი ბატონო, მოგახსენებ. მოკლედ პირველი საკითხი, რომელზედაც კითხვა ეხებოდა, ეს არის სფეროები. საიდან, ანუ რა ძირითადად სადა გვაქვს ესეთი პრობლემა და სად გაიზარდა მომართვიანობა? ბუნებრივია, ხა ყველასთვის ცნობილია ის ობიექტები, მათ შორის რომლებმაც ამ პანდემიის პირობებში შეწყვიტეს ფუნქციონირება, ისინი ვერ ახორციელებენ სამუშაოს და ძირითადი მომართვიანობა სწორედ აი ასეთი ობიექტების მხრიდან არის, სადაც არ ხორციელდება დღეის მდგომარეობით საქმიანობა. თუმცა გარდა ამისა, აი საგულისხმოა ეს შემთხვევაც, რომ პანდემიის პერიოდში მათ შორის სამედიცინო სფეროდან განთავისუფლებულ ექიმებთან მიმართებით არაერთი სარჩელი შევიდა, მაგალითად სექტემბრიდან მოყოლებული 6 მოსარჩელეზე პირდაპირ მოგვიწია სასამართლოში ექიმთან დაკავშირებით მაქვს საუბარი, რომლებიც განთავისუფლეს სამსახურიდან ამ პერიოდში. ამიტომ ასე კაფიოთ გამიჯნა, ასე ვთქვათ, ამ სფეროების ძალიან რთულია, ეს პრობლემები ყველგან არის, ძირითადად განსაკუთრებით და მკვეთრად მაინც იმ ორგანიზაციებს ეხება, სადაც პრაქტიკულად შეჩერებულია საქმიანობა, თუმცა უნდა აღნიშნო, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ორგანიზაციები, რომლებსაც არ აქვთ ადამიანთა განთავისუფლების საჭიროება, აი ამ პერიოდს იყენებენ არასწორად და ადამიანებს ანთავისუფლებენ სამსახურიდან უკანონოდ, ვინაიდან მანამდე სურდათ ამ ადამიანების სამსახურიდან განთავისუფლება. ეს ტენდენცია არის ძალიან ცუდი და მინდა აი ასეთ ყველა ასეთ შემთხვევაზე ყურადღება გავამახვილო და აღნიშნო და მაგალითისათვის ის მოვიყვანო ის პრეცედენტი,
პრეზიდენტები, ის მოგებული საქმეები, რომელიც ჩვენ არაერთი გქონია და მიუთითო და თავად კომპანიის ინტერესიც უნდა იყოს, რომ ასეთ პირობებში ავტომატურად განთავისუფლება საფუძვლის გარეშე, ამ საფუძვლის დასაბუთების გარეშე წარმოადგენს ასეთი გადაწყვეტილების გაუქმების საფუძველს, რაც შემდგომ თავად ამ კომპანიებზე აისახება ცუდად, კერძოდ იმით, რომ მათ მოუწევთ დიდი ოდენობით კომპენსაციების გადახდა. საგულისხმო ასევე, აი ძალიან საინტერესო შემთხვევები გვაქვს იგივე დისტანციურად მუშაობასთან გადასვლასთან მიმართებით, შეიძლება ორი სიტყვით აღნიშნავ. მაგალითად, გქონია შემთხვევები, როდესაც დასაქმებულებს დაურეკავთ, დაკავშირებიან კონსულტაციაზე, შემდეგ მიზნით, რომ ანუ კომპანიამ გითხრა, რომ უნდა გადავიდეთ დისტანციურად მუშაობაზე და მთხოვენ, რომ საკუთარი ხარჯით, მაშინ როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მოძრაობს ქალაქში, მოახდინო ასე ვთქვათ ტაქსით გადაადგილება, რასაც ჩემი ხელფასი, რომელიც არის მიზერული, ვერ წვდება. ანუ კომპანია თავად არ უზრუნველყოფს ჩემს გადაადგილებას და ამის გამო, იმიტომ რომ სამსახურში ვერ ცხადდები მე, ვინაიდან არ მაქვს მაგალითისათვის ტაქსის ფული, მან თავისუფლებენ სამსახურიდან. ასეთი არაერთი შემთხვევა ქონია და ქონია მაგალითისათვის, როდესაც მაგალითად ადამიანი დასაქმებულია რუსთავში და თბილისში სთხოვს დასაქმებელი საკუთარი ხარჯით სამსახურში გამოცხადებას და თუ არ გამოცხადდება საკუთარი ხარჯი და მოგეხსენებათ ტაქსის ფასები მით უმეტეს ამ პანდემიის პირობებში, ამ თავისუფლებს ადამიანს სამსახურიდან. ბუნებრივია, ეს არის არალოგიკური, არაკანონიერი და აი ასეთი ტიპის მოთხოვნის დაყენება დასაქმებულის მიმართ იმთავითვე არასწორია. ახლა ჩვენ გვახსოვს, უკაცრავად ჩვენ გვახსოვს ის ფაქტები, აი თქვენ ტაქსის ახსენეთ, თუნდაც ელემენტარულ აი პირბადეზე, რომელიც თქვათ ერთ-ერთ მნიშვნელოვან ატრიბუტად არის გვევლინება ჩვენ პანდემიაში, თუმცა პირბადეების საკუთარი რესურსების შეძენამდეთაც კი დადიოდა ფაქტები. თქვენთან აუცილებლად უნდა ეკითხოთ ერთი ასე მნიშვნელოვანი საკითხის შესახებ, თქვენ ახსენეთ სასამართლო ამ შემთხვევაში და დასაქმებული, რომელიც კონკრეტული პრობლემის წინაშე დადგა, თუმცა ჩვენ გაგვიგი ალბათ დამეთანხმებით ერთი მნიშვნელოვანი საკითხის შესახებ, რომ ხშირ შემთხვევაში დასაქმებელი ამბობს, რომ წადი იდავე სასამართლოში და მინიმუმ იცის, რომ აი ეს პერიოდი შეიძლება გაიწელოს 2 წელიწადზე, პირობითად 3 წელიწადზე და გვესმის, თქვა ესე ძალიან ხისტი პასუხები დასაქმებელის მხრიდან, თუმცა ამ შემთხვევაში სად არის სახელმწიფო, ხო? ჩვენ გვაქვს ასე შრომითი ინსპექცია და სწორედ ამ შემთხვევაში შრომითი ინსპექციის, თქვა უფლება მოვალეობების და მისი ფუნქციონების შესახებ რამდენიმე სიტყვათ რომ გვითხრათ. აი 2006 წლიდან მოყოლებითაც ჩვენ ხედავთ როგორ იცვლება კანონმდებლობა, თუმცა შრომითი ინსპექცია მაინც არ დგას იმ სიმაღლეზე, როგორც უნდა იდგეს. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ შეაფასებთ მათ საქმიანობას და რამდენად აქვს მას იმის შესაძლებლობა, რომ დაიცვას თითოეული დასაქმებულის უფლებები? კი ბატონო, ანუ ხო, ანუ დასაქმებულის მხრიდან ასეთ პირობებში, ესე იგი განთავისუფლება და შემდგომ რამდენიმე წლიანი პერსპექტივის დაყენება დასაქმებულისთვის, დასაქმებულს გარკვეულწილად რიგ შემთხვევებში აიძულებს, რომ ან კომპენსაციის გარეშე თავა წავიდეს სამსახურიდან და აღარ იდაოს, ან ძალიან მცირედ კომპენსაციას დათანხდეს. ამ შემთხვევაში დასაქმებული ბუნებრივია აი ამ არჩევანის წინაშე დგას, როგორ მოიქცეს მომავალში ეს ხელს ხوار შეუშლის ანუ დავა სასამართლოში მათ შორის მის დასაქმებას და ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში სწორედ შრომის ინსპექციის როლზე ყურადღების გამახვილება. მოგეხსენებათ 2020 წლის 29 სექტემბერს შრომის კანონმდებლობაში შევიდა ცვლილებები. გარდა იმისა, რომ შეიცვალა შრომის კოდექსის გარკვეული ნორმები, ასევე შრომის ინსპექციის ასე ვთქვათ როლი გაიზარდა აი ამ ცვლილებათა პაკეტით და თუ მანამდე შრომის ინსპექცია იყო უფლებამოსილი მხოლოდ და მხოლოდ უსაფრთხოება შეემოწმებინა სამუშაო ადგილებზე, 2021 წლის 1 იანვრიდან უკვე შრომის ინსპექციას ეძლევა მანდატი შეამოწმოს არამხოლოდ უსაფრთხოება, არამედ შრომითი უფლებების დარღვევის ფაქტები სამუშაო ადგილებზე. ანუ ნებისმიერ მოქალაქე, რომელიც ჩათვლის, რომ მისი უფლებები ირღვევა სამუშაო ადგილზე, აი მაგალითისათვის მე ვახსენე თვითიზოლაცია, каранტინის პერიოდი, როდესაც დასაქმებელი არ უნაზღაურებს ან აიძულებს უფასო ასე ვთქვათ შვებულებაში გასვლას, ან არ ეძლევა მას რაიმე დამატებითი ანაზღაურებადი შვებულება თუ სხვა გარემოება არსებობს სამუშაო ადგილზე, მას აქვს შესაძლებლობა ინფორმაცია მიაწოდოს შრომის ინსპექციას და შრომის ინსპექცია ვალდებულია შემოვიდეს სამუშაო ადგილზე და შეამოწმოს უკვე უფლებების დარღვევის ნაწილში კომპანია.
ეს საკითხი ეხება რომ დაწყებული შრომითი ხელშეკრულების გაფორმებიდან, ანუ რამდენად გაუფორმა თუ არა დასაქმებულს დამსაქმებელმა შრომის კონტრაქტი, აძლევს თუ არა მასზე განაკვეთურად ნამუშევარის ანაზღაურებას გაზრდილი ოდენობით, შრომულებებთან დაკავშირებით აძლევს თუ არა მას შესაბამისად ამ თვალსაზრისით ანაზღაურებას. იგივე მაგალითი შემიძლია თქვა უსაფრთხოების ნაწილში, აქვს თუ არა დასაქმებულებს პირბადე წვდომა ჰიგიენურ საშუალებებთან სამუშაო ადგილზე და ასე შემდეგ. ანუ ეს მექანიზმი, რომელთაც შრომის ინსპექცია აღიჭურვა, დასაქმებულისთვის არის ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე და მთავარია რომ დასაქმებულს ჰქონდეს აღნიშნული შესახებ ინფორმაცია. თუ შეიძლება დავამატებ, აი ძალიან მოკლედ, ბევრ მასპურებად შეიძლება გაუჩნდეს კითხვა, რომ მე იქნებ იდენტიფიკაცია არ მინდა შრომის ინსპექციასთან მომავალში პრობლემები რო არ შემექმნას, ან ასე შემდეგ, როგორ მოვიქცე ამ შემთხვევაში. პირველ რიგში აღნიშნა, რომ ანონიმურობის პრინციპი მოცემულ შემთხვევაში დაცულია და მეორეც ერთი კანონმა გაითვალისწინა ასეთი შემთხვევა, თუ დასაქმებული საკუთარი მიუხედავად ამ ანონიმურობის პრინციპისა, მაინც ეშინია და მაინც არა აქვს შესაძლებლობა, რომ მიმართოს შრომის ინსპექციას უფლებების გარღვევასთან დაკავშირებით და შემოიყვანოს კომპანიაში, მას შესაძლებლობა აქვს თუ სამუშაო ადგილებზე არის პროფკავშირული ორგანიზაცია, მიმართოს პროფკავშირულ ორგანიზაციას და პროფკავშირული ორგანიზაცია საკუთარი სახელით თავად მიმართავს შრომის ინსპექციას. ანუ უსაფრთხოებასთან მიმართებით თუ მაგალითად მესამე პირსაც შეუძლია დარეკოს შრომის ინსპექციაში, მიაწოდოს ფაქტები და ინსპექცია ვალდებულია შევიდეს სამუშაო ადგილზე და შეამოწმოს უსაფრთხოების ნაწილში, შრომის უფლებებთან მიმართებით ეს უფლება მოსილება გააჩნია პირველ რიგში დასაქმებულს, თავად ადამიანმა, რომელმაც იცის, რომ კომპანიაში შრომითი უფლებები ირღვევა, მეორე პროფკავშირს, რომელსაც შეუძლია დასაქმებულთა სახელით იდენტიფიცირების გარეშე მიმართოს შრომის ინსპექციას და ეს მანდატი ასევე გააჩნია სახალხო დამცველს, რამდენადაც მასაც შეიძლება ჰქონდეს უფლებების დარღვევასთან დაკავშირებით სამუშაო ადგილებზე ინფორმაცია. აქედან გამომდინარე ეს მექანიზმი უკვე იანვრიდან უნდა ამუშავდეს და იმეც ვიტოვებთ, რომ შრომის ინსპექციის ეფექტიანი მუშაობის შედეგად გარკვეულ დონეზე აღმოიფხვრება ეს პრობლემები სამუშაო ადგილზე და ყველა ჯერზე დასაქმებულს არ მოუწევს სასამართლოში წასვლა. პრაქტიკა რას გვეუბნება? პრაქტიკით არის შემდეგი სახით: სანამ ადამიანს სამსახურიდან არ გაანთავისუფლებენ, ის მისი უფლებების დარღვევის გამო ვერ მიდის სასამართლოში საჭირო. დიდი მადლობა თამარ, ძალიან ბევრი დეტალია და სასაუბროც ძალიან ბევრია. შესაბამისად ჩვენ შემდეგი ეთერების ფარგლებში შევეცდებით თემა დავფაროთ. თამარ სურმავა, საქართველოს პროფკავშირების გაერთიანების იურისტი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ გემშვიდობებით და ჯანმრთელობას გისურვებთ და გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. მთელ რიგ თანამდებ პროცესებთან ერთად პანდემიამ აჩვენა ის ფაქტიც, რომ ჯანდაცვის სისტემის მოქნილობა და შედეგიანობა მკვეთრად შეაფერხა მომსახურე კლინიკების მწირმა მონაწილეობამ. საერთო გლობალური ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლასთან საერთო მობილიზება ვერ ხერხდება, გამომდინარე იქიდან, რომ კლინიკების აბსოლუტური უმრავლესობა კერძო სექტორს წარმოადგენს და სახელმწიფოს მათ საქმიანობაზე გავლენა არ აქვს. შეიძლება ითქვას, რომ კერძო კლინიკების ჩართულობა პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში მხოლოდ და მხოლოდ მათ კეთილ ნებასა და სურვილზეა დამოკიდებული. შესაბამისი სურვილის არქონის შემთხვევაში სახელმწიფო პრაქტიკულად მარტო რჩება ჯანდაცვის სისტემის პრობლემებთან. ნათია ქარჩილაძე მოამზადა თქვენთვის ვიდეო ბლოგი სახელმწიფო კლინიკების არსებობისა და მნიშვნელობის შესახებ. პანდემია და არსებული კრიზისი ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი გახდა. არ მოიძებნება ადამიანი თუ სფერო, რომელსაც ვირუსით გამოწვეული მძიმე გავლენა პირდაპირ თუ არა იდიბად მაინც არ შეეხო. ყველაზე უფრო მტკივნეული კი ეს ყველაფერი დაბალი სოციალური ფენებისთვის გამოდგა. მიუხედავად ამისა, კორონა პანდემია ერთგვარი ლაკმუსის ქაღალდს აღმოჩნდა იმისთვის, რომ არსებული პრობლემები და საკითხები უკეთ დაგვენახა. თავდაპირველად განვიხილოთ, თუ რა არის ჯანდაცვა და რა დევს მის პირველ საწყისში. ჯანდაცვა განიხილება, ან უნდა განიხილებოდეს, როგორც საზოგადოებრივი სერვისი, რომლის უზრუნველყოფა საზოგადოებრივი სექტორის პასუხისმგებლობაა. ევროპის ქვეყნების უდიდეს ნაწილში ჯანდაცვის სერვისებზე ხელმისაწვდომობის უფლება აქვს თითოეულ მოქალაქეს, რაც ხელს უწყობს მათ შორის სოლიდარობის ჩამოყალიბებას და მიიჩნევა სახელმწიფოებრიობის მნიშვნელოვან ნაწილად. ამ მიზნით ჯანდაცვა განათლებასთან ერთად სხვა სფეროებისაგან გამოყოფილია და არ შეიძლება იყოს ორიენტირებული მოგებაზე. ჯანდაცვას თანაბარი სარგებელი მოაქვს როგორც ინდივიდისთვის, ასევე საზოგადოებისთვის. 2013 წელს, მათ შემდეგ რაც საქართველოში საყოველთაო ჯანდაცვა ამოქმედა, საქართველოში ჩატარებული მოსახლეობის კეთილდღეობის 2017 წლის კვლევის მიხედვით ჯანდაცვის მომსახურებაზე ხელმისაწვდომობა დაახლოებით 20%-ით გაიზარდა. თუმცა ამის მიუხედავად პროგრამის არსებობიდან დღემდე არაერთი პრობლემა გამოიკვეთა, ხოლო 2020 წელს კი განსაკუთრებით იჩინა თავი.
მთავარი მიზეზი კი მაინც ის არის, რომ არსებობს უდიდესი დისბალანსი კერძო მომგებიანსა და სახელმწიფო საავადმყოფოებს შორის. ჩვენთან ჰოსპიტალური სექტორის 95% არის კერძო მომგებიანი. ასეთი დისბალანსი კი მსოფლიოს თითქმის არცერთ ქვეყანას არ გააჩნია. მაგალითად, გერმანიაში კლინიკების განაწილება ამგვარია. სახელმწიფო კლინიკების რაოდენობის წილი 55%, მოხალისეობრივი და საქველმოქმედო კლინიკები 38%, კერძო საავადმყოფოები 7%. მოცემული მდგომარეობა პანდემიამდეც უდიდეს პრობლემას ქრიდა. მაგალითად, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციის საკეისრო კვეთის პროცენტული მაჩვენებელი მშობიარობის საერთო რაოდენობის 15%-ს არ უნდა აღემატებოდეს. საქართველოში კი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მონაცემებით 2017 წელს მშობიარობის 44.6% საკეისრო კვეთებზე მოდიოდა. აღნიშნული მონაცემების სიდიდე განაპირობა იმან, რომ მაღალი ფასის გამო კერძო საავადმყოფოებს აქვთ საკეისრო კვეთის ჩატარების ფინანსური დაინტერესება. ფიზიოლოგიურ მშობიარობას საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა 500 ლარით აფინანსებს, საკეისროს კი 800. საბოლოო ჯამში კი მდგომარეობა ისე გართულდა, რომ 2017 წლის 1 მარტიდან ამოქმედა სანქციები იმ სამშობიერო კლინიკებისთვის, სადაც გასაზრულ პერიოდში საკეისრო კვეთების პროცენტული მაჩვენებელი არ შემცირდებოდა. იმის გამო, რომ საავადმყოფოების უმრავლესობა კერძოა და არა საჯარო, მათი მთავარი მიზანის მოგება ა განსხვავებით სახელმწიფო კლინიკისაგან, რომელიც ბიუჯეტიდან ფინანსდება და არ აქვს რაიმე ფინანსური ინტერესი. მსგავსი სტატისტიკა კი იმაზე მიუთითებს, რომ სახელმწიფომ ფაქტობრივად პასუხისმგებლობა მოიხსნა და მთლიანად წაგება მოგებას დაუქვემდებარა ჯანდაცვის სფერო. გარდა იმისა, რომ ზოგადად სამედიცინო დაწესებულებების პრივატიზაცია ჩაავდო ცუდღეში ჯანდაცვის სფერო, თავად პრივატიზაციის პროცესი არ იყო ღია და გამჭვირვალე. პათოლოგიისა და შიცის ცენტრის განცხადებაში ვკითხულობთ. პრივატიზაციის შედეგად ძალიან სერიოზული ზიანი მიადგა დარგს, ცენტრს, თანამშრომლებსა და პაციენტებს, საბოლოო ჯამში კი სახელმწიფოს. სახელმწიფო პრაქტიკულად დაკარგა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული, უდიდესი ტრადიციების მქონე ქვეყნის სტრატეგიული მნიშვნელობის სამედიცინო დაწესებულება და ასევე დაკარგა 4.5 მილიონი ევროს პირდაპირი ინვესტიცია, საჩუქარი და არა კრედიტი, რაც უდიდესი დანაშაულის ტოლფასია. სადღეისოდ ცენტრი პრაქტიკულად განადგურებულია და ცენტრის სამედიცინო პერსონალს 7 წელია მუშაობა უწევს ჯოჯოხეთურ, არაადამიანურ პირობებში. კორონავირუსმა და ეპიდემიამ უფრო თვალსაჩინო გახადა, რომ მსგავსი კრიზისების შემთხვევაში შესაძლოა სახელმწიფო აღმოჩნდეს სიტუაციაში, როდესაც მას უბრალოდ არ გააჩნია გადაწყვეტილების მიღების არც უნარი და არც ბერკეტები. ძალიან რთულია კერძო კლინიკების ეფექტიანი მართვა, მათი გაკონტროლება და საჭიროების შემთხვევაში სათანადოდ დატვირთვა. მთელი ამ წლების განმავლობაში ფაქტობრივად მოუწესრიგებელია მედდების, საშუალოდ გოლის სპეციალისტების ხალფასები და შრომითი პირობები. მეორე მხრივ კი უკიდურესად წირია მომავალი მედიცინის მუშაკების მომზადების პოტენციალი, რადგანაც სახელმწიფოს არ გააჩნია კვლევითი საავადმყოფოები. ასევე მნიშვნელოვანია იმის თქმა, რომ სახელმწიფოს არ გააჩნია სუსტი სურათი, თუ რა რესურსებს ფლობს სხვადასხვა კერძო კლინიკა, ერთად აღებული, რაც ბევრ სხვა პრობლემასთან ერთად ხელს უშლის პანდემიასა და ძოლის დაგეგმვის პროცესს. სწორედ ამიტომ მოცემულმა პანდემიამ და კრიზისმა, რომელიც ზამთრის მოსვლასთან ერთად ძლიერდება, კიდევ უფრო დაგვენახა კონფლიქტის საზოგადოსა და კერძოს შორის. დიდი მადლობა ნათიას ამ ვიდეობლოგის მომზადებისთვის და გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ბუნებრივია, საყოველთაო ნებათა ხელვას არ ჩამორჩებით და პარლამენტში ოპოზიციის შესვლა არ შესვლის საკონსტიტუციო პერიპეტიებსაც მიმოვიხილავთ. მოლაპარაკებათა რამდენიმე რაუნდის შემდეგ საქართველოს საპარლამენტო მომავალი ჯერ ისევ ბუნდოვანია. ამ შემთხვევაში ვეცდებით დეტალურად მოგიყვეთ იმ შესაძლო სცენარების შესახებ, რომელიც პარლამენტში ოპოზიციის შესვლა არ შესვლის ტექნიკურ საკითხებს უკავშირდება. რა ტიპის რეგლამენტია გაწერილი საპარლამენტო ცხოვრების დასაწყებად, რა ტიპის ვალდებულებები არსებობს ამ კუთხით პარლამენტარების წინაშე და რამდენად არის შესაძლებელი პარლამენტის მიღმა ან გარეთ სადეპუტატო მანდატის აღსრულება. გიორგი ჩიტიძე, ღია საზოგადოების ფონდის ადამიანის უფლებათა პროგრამის მენეჯერი გვერდდება თემაზე სასაუბროდ. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი, საღამშვიდობისა. მოკლედ ჩვენ ერთგვარ შესავალში დავიწყეთ, თუ რაზე ვისაუბრებთ დღეს თქვენთან ერთად და პირველი კითხვა ბუნებრივია იქნება იმ არჩევნების ლეგიტიმურობის შესახებ, რა არჩევნებიც ჩვენმა საზოგადოებამ მიხილა და ბუნებრივია ასევე გვაინტერესებს თქვენი აზრი პარლამენტში, ვთქვათ, ოპოზიციის ბოიკოტთან დაკავშირებით, შესვლასთან დაკავშირებით ბუნებრივია და როგორ შეაფასებით ამ ბოიკოტს, რამდენად იყო თუ არა დროული, ოღონდ ამ კითხვას გეკითხებით იმ წრილში, რომ ეს მოხდა მანამდე, სანამ გახდებოდა უკვე საერთაშორისო ორგანიზაციების, თქვათ, შეფასება ამ აღნიშნულ საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით. აი, თქვენი როგორც მოქალაქის და ასევე როგორც იურისტის პოზიცია გვაინტერესებს. ჩვენ გისმენთ. და
გესმით ხა ჩემი? დიახ, დიახ, ეხლა კი უკეთ გესმის, დიახ. და ალბომზე საერთოდ დაწერეთ, ეს კარგად უწოდდეს და პრინციპში ბევრი აქტია, აქეთ კომუნიკარე ის ეს ბალანს აქეთ ყალე გას ოფისა ჰოსტიდა დაშიება და ასე ამა პრინციპი და ეტა დიალა პროცესის დეპიტინგობა. აქეთ გავიტანე ოპერაცია. გიორგი ჩიტიძეს საოცრებლად დაუკავშირდებით. გიორგი, ხელახლა დაგიკავშირდებით და თემაზე გავაგრძელებთ აუცილებლად საუბარს. ივანე, დღეს უნდა შემდგარიყო მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი ოპოზიციასა და პოზიციას შორის ელჩების შუამავლობით, რომელიც გადაიდო, თუმცა ძალიან საინტერესოა ის გადაწყვეტილებები და განცხადებები, რაც გუშინ 9 დეკემბერს გახდა ცნობილი ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივნის ირაკლი კობახიძე გააშყერა ეს გადაწყვეტილებები და სულ არის 3 პუნქტი. ეს პირველი არის სახელმწიფო დაფინანსებას და სხვა შესაბამის პრივილეგიებს ვერ მიიღებენ პარტიები, რომლებიც პარლამენტში არ იქნებიან წარმოდგენილი. ასევე მეორე პუნქტი, საპარლამენტო უმრავლესობა 20-20 წლის საპარლამენტო არჩევნების შემწავლელი დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიცირებას მოახდენს და მესამე, საარჩევნო რეგისტრაცია გაუქმდება იმ პოლიტიკურ პარტიას, რომლის ლიდერიც კონსტიტუციურ საარჩევნო ცენს არ აკმაყოფილებს. და ეს შეხვედრა, როგორც ვიცით, ორშაბათამდე გადაიდო, დღეს მოკლედ შეხვედრა არ შედგა და საინტერესო ასევე არის ისიც, რომ ელჩებმა სხვათაშორის განაცხადეს მსაუბარი, რომ არაერთ რაუნდში და ესეთ თქვათ სიტუაციაში მიიღებენ მონაწილეობას, თუმცა მეორე მხარეს დგას ხალხის საზოგადოება, რომელიც კონკრეტულ პასუხს და ნაბიჯებს თქვათ ელოდებიან პოლიტიკოსებისგან. გიორგი, თქვენ ისევ პირდაპირ ეთერში ხართ, ჩვენ გისმენთ, შეგიძლიათ გააგრძელოთ საუბრობდით არჩევნების ლეგიტიმაციის შესახებ, ბუნებრივია ეს იყო ჩვენი ძირითადი კითხვა. გესმით, რაღაც ტექნიკური ხარვეზე. დიახ. დიახ, ამჯერად გესმის. დიახ. ეხლა გესმის. დიახ. რო გამიმეორეთ, იმიტომ რომ არ მესმოდა არაფერი. დიახ, აი გიორგი, ჩვენ შეგვიძლია გავაგზავნოთ თქვენ საუბარი ბუნებრივი პირველი კითხვა იყო არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით და ასევე ოპოზიციის ბოიკოტთან, რომელიც თქვა ოპოზიციამ გამოაცხადა თქვენი როგორც იურისტის და როგორც მოქალაქის პოზიცია. როგორია ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური სიტუაციის კვალდაკვალ? კი ბატონო, ხო, მაგასანებდით, რომ აი ზუსტად ეს დარღვევები ჯამში, რაც დაფიქსირდა ამ არჩევნებზე და რაც პრინციპში სადაო არისო, იმიტომ რომ ბევრმა ორგანიზაციამ ეს დაწერა, ეს საერთო ჯამში ქმნის მინიმუმ გონივრულ ეჭვს იმისა, რომ არჩევნების შედეგები არასახავს იმ რეალობას, რაც საბოლოო ჯამში ჩესკომ გამოაქვეყნა. ხო, ჩვენ ნახეთ ის ფედის შეფასებაც, მაგალითად სამართლიანი არჩევნები, სადაც ლაპარაკი იყო 8%-იან უზუსტობაზე, რომელიც თავის მხრივ საბოლოო შედეგებში აიცახა, ესე რომ ვთქვათ, 4%-იან მაჩვენებელში, და აქედან გამომდინარე ამან გამოიწვია ლეგიტიმური პროტესტი იმ პოლიტიკური სუბიექტებისა, ვინც თვლიან, რომ არჩევნები საბოლოო ჯამში არასახავს ამომრჩევლის ნებას. და მიმართეს იმ გზას, რაც არის უკიდურესი გზა პრინციპში კონსტიტუციურ სამართლებრივად და ითვალისწინებს მანდატებზე უარისქმას, პლუს ამას პარტიების ხრიდან ცესკოში განცხადების შეტანას და სიების, ესე რომ ვთქვათ, გაუქმებას, ხო, ანუ სიების ჩახსნას, ესე გასაგებად რო ვთქვათ, უფრო მეტად ეს ნიშნავს იმას, რომ მანდატზე თუ უარსიტყვიან დეპუტატები, მათი უფლება მონაცვლეებიც არ იქნება, რაც თეორიულად გამორიცხავს პარლამენტის, ესე რომ ვთქვათ, სრული შემადგენლობის შევსებას. ამ დეტალს და ამ კითხვას აუცილებლად დაუბრუნდებით, თუმცა სანამ მივალთ კონკრეტულად ამ თემამდე, ჩვენ ნახეთ საერთაშორისო ორგანიზაციების განცხადებები, ასევე პროცესები ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით საინტერესო იყო მოლაპარაკებები ელჩების შუამავლობით ოპოზიციასა და პოზიციას შორის. კონკრეტულად ამ მოლაპარაკებების რაუნდებს, გასულ რაუნდებს როგორ შეაფასებთ? დღეს უნდა ყოფილიყო, როგორც უკვე აღნიშნეთ, მეხუთე რაუნდი, რომელიც არ შედგა და როგორც ცნობილია, ორშაბათისთვის გადაიდო. თქვენ კონკრეტულად ერთგვარად როგორ შეაფასებთ და რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს აღნიშნული მოლაპარაკებების რაუნდებისგან? ცხადია, რაც უფრო დრო გადის და ახლოვდება პარლამენტის პირველი სხდომა, უფრო მეტად იკლებს იმის შესაძლებლობა და შანსი, რომ ეს მოლაპარაკებები რაიმე შედეგით დასრულდეს, ხო? აი მეხუთე რაუნდის წინ, რომელიც აღიქმებოდა ერთგვარად გადამწყვეტ რაუნდად, პოლიტიკური მართველი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელმა
ილაპარა განცხადება გააკეთა ყოველ შემთხვევაში იმის თაობაზე, თუ როგორ უნდა აკრძალოს მას ყველაზე ესეთი მსხვილი ოპოზიციური პარტია, ხო, ანუ სამართლებრივი მექანიზმები დაასახელა, რაც იყო ერთგვარი გზავნილი იმის, რომ მართველი პოლიტიკური ძალა არაპირებს პრინციპში საკვანძო საკითხებზე მოლაპარაკებას და დღეს ეს დადასტურდა. სულ რამდენიმე წუთის წინ ასევე იყო ბრიფინგი, სადაც მართველმა პოლიტიკურმა ძალამ დაასახელა სხვადასხვა, ესე ვთქვათ, სპიკერატი პარლამენტის და სხვადასხვა კომიტეტების თავმჯდომარეები, ანუ ვინ იქნებიან სამომავლოდ, და იქვე განაცხადა, რომ მოლაპარაკებას აზრი არ აქვს, თუ ეს კონკრეტული სახელები და გვარები მიიღებენ ამ მოლაპარაკებაში მონაწილეობას, რაც ჩემთვის ყოველ შემთხვევაში არის ნათელი გზავნილი იმის, რომ ეს მოლაპარაკებები ჩიხშია შესული და ვერაფრით ვერ დამთავრდება, ესე ვთქვა, ანუ არანაირი ხელშესახების შედეგი ამ მოლაპარაკებს არ ექნება, რაც ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ჩვენ 8 მარტის შეთანხმება ჰქონდა, რომელიც მეტნაკლებად იყო კონსენსუსზე დაფუძნებული და ყველას ჰქონდა მოლოდინი, რომ 8 მარტის შეთანხმების მსგავსი იქნებოდა ეს შეთანხმებაც, მაგრამ იმ ძირითად საკითხზე, რაც არის ორი საკითხი, ხო, რიგარეში არჩევნები და პოლიტპატიმრების საკითხი, ამაზე შეუვალი არის მართველი ძალა, შესაბამისად, როგორც ხვდებით, მოლაპარაკება მხოლოდ საარჩევნო რეფორმაზე არ იქნება საკვარისი, რომ ეს პოლიტიკური კრიზისი გამწვავდეს. დიახ, დღეს უკვე განიმოხტოს, ხო? ხაი, ხვალ უკვე არის პირველი ხდომა, ხო? 11 დეკემბერია და საინტერესოა თქვა რა მოლოდინები გაქვთ თქვენ, ვის ვიხილავთ ჩვენ პარლამენტში, და ასევე საინტერესოა ამ კითხოსვე დავუმატებთ, დასაწყისშივე ვისაუბრეთ მანდატზე უარის თქმასთან დაკავშირებით, თქვა რა სამართლებრივი მექანიზმი არსებობს ამასთან დაკავშირებით და ირაკლი კობახიძის განცხადებაც, სწორედ როგორ შეიძლება თქვა მართლმადიდებელი პარტიამ აი ეს მანდატის უარზე თქმის საკითხისგან მოკლედ, აი ამ პრობლემიდან გამოძრუს, რაღაც მისეული ხედვაც კი ერთგვარად დადო. აი თქვენ როგორ შეაფასებით ამას და თქვა ხვალ რა რეალობას მივიღებთ? კი ბატონო, მანდატის საკითხს განმარტავ, პროცედურულად ასე არის, რომ ყველა არჩეულმა მას შემდეგ, რაც დეპუტატების მანდატი იცნობა ხვალს ხდომაზე საპროცედურო კომიტეტის მიერ, ან საპროცედურო კომიტეტის შედგება და მერე სამანდატო კომისია, ამის შემდგომ თითოეულ ამ დეპუტატს ექნება შესაძლებლობა, რომ უარი თქვას მანდატზე. მანდატზე უარის თქმა არის დეპუტატის უფლებამოსილების შეწყვეტის საფუძველი. ამას თავისი პროცედურა ჯერ ბიუროს უნდა გადაეცეს, ბიუროდან პლენარულ ხდომაზე, დაახლოებით 2-3 კვირა დაჭირდება ალბათ ამას რეგლამენტის თანახმად, და ამის შემდგომ, როგორც წესი, ამ ადამიანს, ამ დეპუტატს ანაცვლებს სიაში შემდგომი უფლება მონასე. თუმცა რადგან პარალელურად CSKO-ს ადმი მიმართვას აპირებენ პოლიტიკური სუბიექტები C-ის განულების მოთხოვნით, ეს ნიშნავს, რომ თეორიულადაც ვეღარ შეიძლება ეს C, ანუ პარლამენტში ჩვენ გვეყოლება 90 დეპუტატი, აქ შეიძლება ვიდაოთ რამდენად საკმარისია 90 დეპუტატი იმისთვის, რომ საერთოდ ლეგიტიმური იყოს პარლამენტი სამართლებრივ ლეგიტიმაციას გულისხმობს, მაგრამ ცალსახაა, რომ პოლიტიკური ლეგიტიმაციის პრობლემა მას ექნება. ჩათვალეთ, რომ რეგლამენტით გათვალისწინებული ყველა საზედამხედველო ინსტიტუტისა ინსტრუმენტი აზრს დაკარგავს ერთპარტიული პარლამენტის პირობებში, და აქედან გამომდინარე ადრე თუ გვიან ამ პარლამენტს, ესე რომ ვთქვა, ეს პარლამენტი კრიზისში შევა, რაც გაამწვავებს პოლიტიკურ კრიზისს და იქნება წინაპირობა სავარაუდოდ, ესე რომ ვთქვა, რიგარეში არჩევნებში. დიახ, გიორგი, ჩვენ ვახსენეთ ირაკლი კობახიძის მიერ გამართული გუშინდელი ბრიფინგი და ასევე გაჟღერებული გადაწყვეტილებები. ერთ-ერთი გადაწყვეტილება სწორედ ოპოზიციურ პარტიას და შესაძლო გაუქმებას, არჩევნებში მონაწილეობის გაუქმების უფლებას შეეხება. სამართლებრივად საინტერესოა, რამდენად შესაძლებელია მსგავსი დეტალი და ასევე დემოკრატიულ სახელმწიფოებში მსგავსი პრეცედენტი რამდენად არსებობს. გიორგი, თუ კი გესმით ჩვენი ხმა? კი, სამწუხაროდ ვეღარ ვახერხებთ გიორგისთან დაკავშირებას, თუმცა ძალიან საინტერესო დეტალია და შესაბამისი მოვლენების განვითარების შესაბამისად აღვნიშნოთ. და ჩვენ შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. შემდეგი საკითხიც მოკლედ პანდემიის ერთ-ერთი გამოძახილია, ალბათ გახსოვთ, ჩვენ არაერთი სიუჟეტი აჭარის, სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, სადაც ადგილობრივი ახალგაზრდების მიერ განხორციელებული პროექტების შესახებ გიყვებოდით. მოსწავლეების, სტუდენტებისა და ზოგადად სამოქალაქო ინიციატივების მხარდაჭერა ჩვენი ერთ-ერთი მუდმივი მიმართულებაა. გადასხვაფერდი ამჯერად სწორედ ამ ორგანიზაციის საქმიანობას გაგაცნობთ. პანდემიის ფონზე გადასხვაფერდის წევრები სხვადასხვა შემეცნებითი და საგანმანათლებლო აქტივობებით ცდილობენ შუახევის მუნიციპალიტეტის ცხოვრებას არ მისცენ მოდულების საშუალება.
ბექა დიასამიძე, ორგანიზაციის დირექტორი, გვერდება Skype-ით შუახევიდან. ბექა, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობთ, მადლობა, რომ როგორც შესაძლებლობა Бека, моти саубари дауцкат ჩვენ ვახსენეთ მოკლედ თქვენი ახალგაზრდული მოკლედ ინიციატივების შესახებ ვისაუბრეთ, ასევე ვისაუბრეთ ამ ორგანიზაციის შესახებ, თავად გადასხოფერდის შესახებ, რამდენიმე სიტყვით რო გითხრათ, როდის დააფუძნეთ ეს ორგანიზაცია, რა არის მისი მთავარი მიზნები და მოკლედ აი ამ შესახებ მოკლე ინფორმაცია მოგვაწოდეთ ჩვენ და ჩვენს მაყურებელს. კი ბატონო, არასამთავრობო ორგანიზაცია გადაცხოვებით შეიქმნა მიმდინარე წელს, მისი სამოქმედო არეალი ძირითადად არის შუახევის მუნიციპალიტეტი. მოგეხსენებათ, რომ შუახევის მუნიციპალიტეტში ფაქტიურად ერთადერთი მოქმედი ახალგაზრდული არასამთავრობო ორგანიზაცია არის. ახალგაზრდული ორგანიზაციის შექმნის მიზანი იყო, რომ ჩვენ ახალგაზრდებს სრული გვაქვს შუახევის მუნიციპალიტეტში. ახალგაზრდებს შევთავაზეთ ეგვე პირობები, დაპირობებში ცხოვრობენ, დაბაში თუ ქალაქში ცხოვრები ახალგაზრდები, მოგესალმებით, შუახევის მუნიციპალიტეტი. მაღალმთიანეთს განეკუთვნება და შესაბამისად აქ გარკვეული სახის პრობლემები არის, რის გამოც ახალგაზრდები ვერ ახერხებენ აქტიურად იყონ ჩართული სხვადასხვა სახის პროექტებსა თუ ტრენინგ მოდულებში. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენმა ორგანიზაციამ ახალგაზრდობის სააგენტოს მიერ გამოცხადებული მილიონიან საგრანტო ფონდის ფარგლებში მიიღო დაფინანსება. ჩვენ წარმოგიდგენთ, რომ გვაქვს პროექტი ჩემი თემის თემა, რომელიც დაფინანსდა და ეხა აქტიურად მიმდინარეობს მისი განხორციელება. დიახ, ბექა, აი Facebook გვერდზე, თქვენი ორგანიზაციის Facebook გვერდზე ამ აქტივობებს თვალს ვადევნებთ და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს შესაძლებლობა, რომ თვალი ადევნონ აღნიშნულ აქტივობებს, ღონისძიებებს. თუმცა სამ შემდეგ კითხვაზე გადავალთ და უფრო დეტალურად ვისაუბრებთ სხვადასხვა პროექტის თემატიკაზე, მონაწილეებზე და მოლოდინებზე. საინტერესოა თქვენ აღნიშნეთ, რომ არის რეგიონში ცხოვრება, არ არის ძალიან მრავალფეროვანი რომანი ახალგაზრდებისთვის, უფრო მეტი რომ გითხრათ ამის შესახებ, აი კონკრეტულად ორგანიზაციის ჩამოყალიბებამდე რა შესაძლებლობები იყო და არის ორგანიზაციის მიღმა შუახევის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის. ძალიან ცუდად ისმის თქვენი ხადაბოც კითხვა რო გამიორდით. აუცილებლად გვაინტერესებს აი ორგანიზაციის ჩამოყალიბებამდე რა შესაძლებლობები იყო შუახევის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფელში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის და ასევე ამ ორგანიზაციის მიღმა რა ალტერნატივები არსებობს თუ კი არის ასეთი. კი ბატონო, როგორც წარმოგვიდგენთ, შუახევი მაღალმთიანი მუნიციპალიტეტის განეკუთვნება და აქ ახალგაზრდები გარკვეული სახის პრობლემებს აწყდებიან. პირველი უმთავრესი ეს არის ტრანსპორტირების პრობლემა, რომელიც სამწუხარო ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ახალგაზრდები ვერ ახერხებენ სოფლიდან დაბაში ჩამოსვლას, თუნდაც ქალაქში ჩამოსვლას. არასამთავრობო ორგანიზაციები მათ ტრენინგ მოდულებს ნაკლებად ახორციელებენ მუნიციპალიტეტში და ეს გამოწვეული არის ტრანსპორტირების პრობლემის გამო. მოგეხსენებათ, შუახევში განხორციელებული ტრენინგ მოდულებზე ძირითადი სტრეგადობა არის დაბაში მცხოვრები ახალგაზრდების და ძირითადად ანუ დაბასთან ახლო მცხოვრები სოფლებიდან ახალგაზრდები, რომლებსაც ფაქტიურად ტრანსპორტირების პრობლემა არ აქვს. მუნიციპალიტეტში, როგორც აღვნიშნე, მხოლოდ ერთადერთი ახალგაზრდული ორგანიზაცია არის და ძირითად ტრენინგ მოდულებს სთავაზობს და შუახევის მუნიციპალიტეტის მერიის ახალგაზრდული საქმეთა განყოფილება, რომელიც რესურსი საკმარისი არ არის იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტში მცხოვრებ თითოეულ ახალგაზრდასთან მივიდეს და მიაწოდოს სწორი ინფორმაცია, რაც დაეხმარება მათ, ასევე შესთავაზოთ ის ტრენინგ მოდულები, რომლებიც დაეხმარება მათ პირობულ პროფესიულ უნარების განვითარებაში. ჩვენი ორგანიზაცია აქტიურად თანამშრომლობს ადგილობრივ ხელისუფლებასთან და ზრუნავს, რომ შუახევში მცხოვრებ თითოეულ ახალგაზრდასთან მივიდეს, მიიტანოს ინფორმაცია და შეეცადოს, რომ აქტიურ ცხოვრების წესით დაკავდნენ და უფრო აქტიურები იყვნენ არამარტო საქმიანობაში, არამედ ქვეყნის საქმიანობაში, რადგან სამოქალაქო სექტორის გაძლიერება ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ქვეყნის წარმატებისთვის. ბექა, ჩვენ ვახსენეთ, რომ დღევანდელ გადაცემაში ჩვენ პანდემიის არაერთი ვთქვათ პანდემიის დაკავშირებით ერთ საკითხს ვისაუბრებთ და ასევე პანდემია ძალიან ასე ვთქვათ ნეგატიურად აისახა ახალგაზრდების ფსიქოლოგიაზე, მათ მოტივაციაზე, დამოკიდებულებებზე და ასე შემდეგ. შუახევში რა მდგომარეობა ამ კუთხეს საინტერესოა და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი წყარო არის ინტერნეტი, რომელიც სწორედ ამ იზოლაციის პერიოდში ჩვენ გვეხმარება თუ რაღაც ტიპის სოციალური კომუნიკაცია შევინარჩუნოთ.
კეთილი, აი პანდემიის გავლენა მუნიციპალიტეტის ახალგაზრდებზე როგორია? თუ შეგვიძლია რომ გითხრათ, რა ვითარება თქვენთან ამ მიმართულებით, როგორ აისახება პანდემია თქვა თითოეულ ახალგაზრდაზე თქვენს რეგიონში? და ინტერნეტზე წვდომა არის, რამდენად არის შესაძლებელი თანაბრად ყველას კონდეს? პანდემია არა მარტო ახალგაზრდების, არამედ თითოეულ ჩვენგანის ყოლება შეცვლა და სამწუხაროდ ყველა გადავიდით ონლაინ სივრცეში, რაც ნაკლებად პროდუქტიულია როგორც მუშაობის, ასევე სწავლის მხრივ. მოიხსენებათ, რომ ჩვახევში ინტერნეტის ძალიან დიდი პრობლემა არის და ახალგაზრდებს უჭირთ ონლაინ სივრცეში შემოსვლა. ის გამოთ ფაქტიურად ვერ ახერხებენ როგორც სკოლებში, ასევე უნივერსიტეტებში სხვადასხვა პრემიერულებში მონაწილეობას და ძალიან დიდ აურენას ახდენს ეს მათზე. ჩვენ შემთხვევაში, როდესაც უშუალოდ პროექტის განხორციელება დავიწყეთ, სხვა პრობლემებს სამწუხაროდ ხშირად შევხვდით, რის გამოც ახალგაზრდებმა ვერ შეძლეს აქტიურად ჩართვა ჩვენს პროექტში. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ საქართველოში არსებული ეპიდ ვითარებიდან გამომდინარე გადავწყვეტ ჩვენი ყველა შეხვედრა ონლაინ რეჟიმში გადაგვეტანა, რის გამოც მეტწილად უფრო ნაკლებად პროდუქტიული არის, მაგრამ ვცდილობთ, რომ საერთო ჯამში გავიდეთ ძალიან დიდ შედეგებზე და ის მიზანი, რაც გვაქვს, შევასრულოთ. ეპიდ ვითარება დიდზე გავლენას ახდენს, რადგან იმ ადამიანებს, რომლებიც ოფლაინ რეჟიმში ჰქონდათ შეხვედრები და ოფლაინ იყვნენ აქტიურად ჩართული სხვადასხვა საფრენგებში, მათაც აქტიურად შეეწყვიტათ ეს აქტივობები და ონლაინ სივრცე ვერ აღმოჩნდა ისეთი კარგი, რომ ფადა შეეწყვალა და ჩაენაცვლებინა ოფლაინ შეხვედრები. დიახ, ბევრისთვის სამწუხაროდ არ არის ხელმისაწვდომი ონლაინ სივრცე. თქვენ კონკრეტული პროექტი ახსენეთ, ჩემი თემის ხმა. უფრო მეტი რო გითხრათ ამ პროექტის შესახებ და ასევე რა მოლოდინები გაქვთ კონკრეტულად, ესეც რო გითხრათ. კი ბატონო, პროექტი ჩემი თემის ხმა, ფიქრო პროექტის სახელწოდებაც ჩვენს მიზნებს ხაზს უსვამს. ჩვენ პროექტის ფარგლებში დავიწყეთ. ჩვენი პროექტი რამდენიმე ეტაპისგან შედგება. პირველი ის იყო საინფორმაციო შეხვედრები, შემდგომი არის გასაუბრება, ტრენინგ მოდულების დაჭირება და სათემო ქსელის შექმნა. გასაუბრება და ანუ საინფორმაციო შეხვედრებით, როგორც აღნიშნე, სამწუხარო ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობდა. ჩვენ საინფორმაციო შეხვედრა ჩავატარეთ მუნიციპალიტეტში არსებულ 9 თემში. საინფორმაციო შეხვედრებს დაახლოებით ესწრებოდა 300-მდე ახალგაზრდა, ხოლო განაცხადის შეავსო ჩვენი პროექტის დაახლოებით 120 ახალგაზრდამ და აქედან ჩვენ ავიყვანეთ 30 ახალგაზრდა 9 ნიუეთემიდან. ჩვენს პროექტი წარმოდგენილი არის ფაქტიურად ჩვახევის მუნიციპალიტეტში არსებული თითქმის ყველა სოფლიდან, რომლებიც მათი სოფლის ხმა იქნებიან. ჩვენ პირველი ეტაპი. დიახ, ბექა, აი ძირითადი მოლოდინები ამ პროექტიდან რა გაქვთ, რა ელოდებით? რა შედეგზე გინდა რომ გაქვთ? ჩვენ ტრენინგ კურსების შემდგომ გავდივართ სტაჟირების პროგრამას, სადაც თეორიულ ცოდნას გამოიყენებენ პრაქტიკაში და მთავარი მიზანი ჩვენი ორგანიზაციის და პროექტის ის არის, რომ ჩვახევის მუნიციპალიტეტში მცხოვრებმა ახალგაზრდებმა აქტიურად ჩაერთონ მუნიციპალიტეტის საქმიანობაში და ახალი პროექტებისათვის ღონისძიების ინიციატორები უშუალოდ ახალგაზრდები იყვნენ, მათ აიღონ სადავეები და შესთავაზონ ადგილობრივი პრობლემას და სხვადასხვა უწყებას სხვადასხვა სახის პროექტები. ჩვენ ასევე ვმუშაობთ რამდენიმე პროექტზე, რომლის განხორციელებას გვიწურს ახალგაზრდებთან ერთად და ეს იქნება მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რადგან შვახევის მუნიციპალიტეტში მსგავსი მასშტაბური პროექტი აქამდე არ განხორციელებულა და რაც თავარი არის, ჩვენი პროექტი არ ჩერდება ამით. ახალგაზრდებთან ერთად აქტიურად განვაგრძობთ მუშაობა სხვადასხვა სახის პროექტებზე და შემიძლია ვთქვა, რომ პროექტის ფარგლებში ჩვენ გვეყოლება ძალიან ძლიერი სამოქალაქო სექტორი, ძალიან ძლიერი ახალგაზრდები, რომლებიც შეეცდებიან, რომ მაქსიმალურ წვლილს შეიძლება მუნიციპალიტეტის განვითარებაში. ბექა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ წარმატებას გისურვებთ, თქვენ თვითონ თქვენი პროექტის მონაწილეს და ჯანმრთელობას გისურვებთ. რა თქმა უნდა, ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, ბექა დიასამიძესთან ერთად საუბრობდით, რომელიც ორგანიზაცია გადასხვაფერდის დირექტორია. ეს იყო დღეს ჩვენი გადაცემის ბოლო ჰეშთეგი, ახალი თემებით, ახალი ჰეშთეგებით დაუბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათს ზუსტად 7 საათზე. მადლობა. კარგად ზრუნდებოდეთ. ნახვამდის.